მზიანი 7 ივნისი ამაღლებული განწყობა საქმიანად დაწყებული დილის შემდეგ მონიშნული მიგნებები, რომელსაც დღის განმავლობაში გამოვიყენებთ პირადი სარგებელისთვის და მეტ წარმატებას მივაღწევთ. Ბევრი საინტერესო აქტივობა იგეგმება უახლოეს მომავალში და შედეგზეც აუცილებლად ვისაუბრებთ. მანამდე შეგახსენებთ დღეს 4 შაბათია, რობაქიძე, ეს ქალების ნარატივია და დღეს გადაცემაში ნახავთ. კარგი წიგნი და კითხვის ინსპირაცია ლამაზ გარემოში. მსოფლიოს ყველაზე ლამაზ და თანამედროვე ბიბლიოთეკების 2017 წლის ჩამონათვალს 4 შაბათის გადაცემაში განვიხილავთ. ავსტრია-საქართველოს დიპლომატიური ურთიერთობების 25 წლისთავი და ავსტრიაში საქართველოს საელჩოს თანაორგანიზებით ქართველი მხატვრებისა და დიზაინერების ნამუშევრების პრეზენტაცია. ნარატივით გადაცემაში. ქართველი პოეტი ქალები პირველად გენუის პოეზიის საერთაშორისო ფესტივალზე წარსდგებიან. იტალიის ყველაზე მასშტაბური პოეზიის საერთაშორისო ფესტივალი და დეტალები 4 შაბათის გადაცემაში. ასევე გემოვნებიანი ნარატივით საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მედია პროგრამების ხელმძღვანელი ნინო რობაქიძე და მადრიდში მოღვაწე ქართველი მხატვარი ლიკა შხვაცაბაია ნარატივით. ეს ქალების ნარატივია. ვანცა ლაღიძესთან ერთად. მიმდინარე მოვლენებით ვიწყებთ გადაცემას ვენაში გალერეა Overground-ისა და ავსტრიაში საქართველოს საელჩოს თანაორგანიზებით ქართველი მხატვრებისა და დიზაინერების ნამუშევრების პრეზენტაცია გაიმართა. ღონისძიება 2017 წლის განმავლობაში დაგეგმილ სხვა კულტურულ ღონისძიებებთან ერთად ავსტრია-საქართველოს დიპლომატიური ურთიერთობების 25 წლის თავს მიეძღვნა. ღონისძიებაზე ისაუბრა ავსტრიის რესპუბლიკაში საქართველოს საელჩოს უფროსმა მან ქართველი ხელოვნების შესახებ. საუბრისას აღნიშნა, რომ ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში ეს პირველი პრეცედენტია, როდესაც ვენაში ავსტრიის კულტურისა და ხელოვნების სფეროს ასევე დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებს და ქართული დიასპორის წევრებს თანამედროვე ქართული დიზაინერების კოლექციების გაცნობის შესაძლებლობა მიეცათ. ქართული მხატვრებისა და დიზაინერების კოლექციის გამოფენა გალერეა Overground-ში 2017 წლის სექტემბრამდე გასტანს. და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ინფორმაცია, პოეტი ქალები პირველად გენუის პოეზიის საერთაშორისო ფესტივალზე წარსდგებიან. იტალიის ყველაზე მასშტაბური პოეზიის საერთაშორისო ფესტივალი, რომლის დირექტორი და სამხატვრო ხელმძღვანელი ცნობილი პოეტი კლაუდიო ფოცანია, 1995 წლიდან ყოველწლიურად ივნისის თვეში იმართება და 10 დღის განმავლობაში მასპინძლობს მსოფლიოს თითქმის ყველა ქვეყნის ცნობილ პოეტებს, მათ შორის ნობელის პრემიის ლაურეატებს და წელს პირველად მასში მონაწილეობას ქართველი პოეტი ქალები მიიღებენ. ლია სტურუა, ზელა გუჩიაშვილისა და მარიამ ციკლაურის სახით. ამასთან დაგეგმილია შეხვედრები გენუასა და მილანში იტალიელ გამომცემლებთან, რომლებთანაც შედგება მოლაპარაკება ქართული ლიტერატურის პოპულარიზაციის მიზნით მომავალი თანამშრომლობის შესახებ. გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის მინისტრის მოადგილე მაია ბითაძე სამუშაო ვიზიტით საბერძნეთში იმყოფებოდა. მაია ბითაძე ქალაქ სერესში ბალკანების და შავი ზღვის თანამშრომლობის ფორუმი 2017-ში მიიღო მონაწილეობა. გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის სამინისტროს ინფორმაციით, მაია ბითაძემ ფორუმის მონაწილეებს ასოცირების შესახებ შეთანხმებიდან გამომდინარე ზოგიერთი ვალდებულების შესრულების თაობაზე ესაუბრა, მათ შორის გარემოს დაცვითი მმართველობის სისტემის გაუმჯობესებაზე და საქართველოში უკვე განხორციელებულ რეფორმებზე. უწყების ინფორმაციით, მაია ბითაძე შეეხო ახალი გარემოს დაცვითი შეფასების კოდექსის მნიშვნელობას და გარემოს დაცვითი პასუხისმგებლობის სისტემის ჩამოყალიბებას, რაც სრულად შეესაბამება ევროკავშირის სტანდარტებით დადგენილ მოთხოვნებს. მინისტრის მოადგილემ ყურადღება გაამახვილა ისეთ საკითხებზეც, როგორიცაა ინდუსტრიული ასევე გაფრქვევების სანებართო სისტემის დანერგვასთან დაკავშირებული აქტიური მზადება, ბირთვული და რადიაციული უსაფრთხოების ინსტიტუციური განვითარებისკენ გადადგმული მნიშვნელოვანი ნაბიჯები, პარიზის შეთანხმებით ნაკისრი ვალდებულებების შესრულება და გაეროს მიერ დადგენილი მდგრადი განვითარების მიზნების მიღწევის გეგმები, რომლებზეც სამინისტრო ამ ეტაპზე აქტიურად მუშაობს. საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის პირველი კორპუსის ისტორიულ შენობაში ივნისში საქართველოში პირველი და კავკასიაში ყველაზე დიდი წიგნის მუზეუმი გაიხსნება. დამთვალიერებლები უფასოდ შეძლებენ ეროვნული ბიბლიოთეკის წიგნის მუზეუმში მოხვედრას და იქ გამოფენილი ექსპონატების დათვალიერებასაც. ეროვნული ბიბლიოთეკის პირველ კორპუსს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი აქვს მინიჭებული და 2008 წლის შემდეგ დაკეტილი იყო შენობის რეაბილიტაცია, წიგნის მუზეუმის გახსნით დაიწყება. ინგა ახალი ქართული ფილმია, რომელიც 18 წლის გოგოს შემზარავ ისტორიას მოგვითხრობს. ინგას რეჟისორები გოგიჩაიშვილი და დათო აბრამიშვილი არიან, ხოლო სცენარისტები მარი ბექაური და ზაზა კოშკაძე. ფილმი ქალთა მიმართ ძალადობას ეხება, თუმცა ამავდროულად ის სხვა მნიშვნელოვან საკითხებსაც შეეხება, როგორიცაა ბავშვთა სახლებში არსებული მძიმე მდგომარეობა, შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების დისკრიმინაცია, საზოგადოების, როგორც სისტემის დახურულობა. ამიტომ ინგა სოციალური ფილმია ბევრი პრობლემით. სხვა შორის კანში ქართული კინოს პავილიონში, სადაც უცხოელი პროდიუსერები ეროვნულ კინემატოგრაფს ეცნობოდნენ, ინგამ დიდი ინტერესი გამოიწვია. მას შემდეგ რაც სოციალურ ქსელში
მათი სახალისო კამპანია ვარდისფერი ფოტოებითა და ჰეშტეგით 11 ივნისი გავრცელდა, საზოგადოებაში ძალიან ბევრი კითხვა გაჩნდა. 2009 წლიდან ქალთა ჯანმრთელობისა და კეთილდღეობის კავშირი ჰერა საქართველოში ძუძუს კიბოს მიმართ მიძღვნილ საქველმოქმედო მარათონს სიცოცხლის გადასარჩენად მართავს. მარათონის აუცილებლობა და საჭიროება საერთაშორისო ფონდის სიუზან კომენის ფონდის მიერ დამტკიცებულია და მისი პარტნიორობით ყოველწლიურად ხორციელდება. წელს აღნიშნული მარათონის თარიღი 11 ივნისია, რაც სახალისო კამპანიის იდეად იქცა, გამომდინარე იქიდან, რომ ძუძუს კიბოს წინააღმდეგ ბრძოლის ფერი სწორედ ვარდისფერია, კამპანიის თემატიკაც ამ ფერს მოიცავს. ორდღიანი მარათონი ძალიან ბევრ სხვადასხვა აქტივობას ითვალისწინებს, საქველმოქმედო ხასიათის მატარებელი ღონისძიებები კი ვიცით, რომ ძირითადად გამოფენა გაყიდვას მოიცავს, ამასთან სპორტულ და გასართობ ხასიათს ატარებს. და კიდევ ერთი ქართული სტარტაპი, კატიო Handmade, ქართველი დიზაინერი კატი ხვედელიძის სტარტაპია, ბრენდი მომხმარებელს ხის მასალაზე დაპრინტული ქალის პორტრეტების საყურეებს თავაზობს. ბრენდი ერთ თვეზე მეტია რაც გამოჩნდა ბაზარზე, თუმცა უკვე იმკვიდრებს სახელს და დიდ ინტერესს იწვევს ქალებში. როგორც ბრენდის წარმომადგენელმა ანა ქარავულმა ქალების ნარატივთან საუბრისას განმარტა, ბრენდი სამომავლოდ სხვადასხვა აქსესუარების დამატებას და მეზობელ ქვეყნებში ექსპორტს გეგმავს. ეს დიზაინერმა გადაწყვიტა შეექმნა განსაკუთრებული სამკაულები ქალბატონებისთვის. სამკაულები მზადდება ხისგან, შემდეგ იპრინტება პორტრეტებით, დაახლოებით 3 დღე ჭირდება დამზადებას, ჯერ იჭრება ფორმები, შემდეგ ჩვენი დიზაინერები და მხატვრები ღებავენ, პრინტავენ და ასე მზადდება. ჩვენი კოლექციის შეძენა, როგორც არის ონლაინ შესაძლებელი, ასევე შეუძლიათ ქალბატონებს შეიძინონ შარდენზე, ჯერჯერობით და ვაპირებთ უახლოეს მომავალში ჩვენი საკუთარი მაღაზიის გახსნას. წარმატებები ქართულ სტარტაპს რამდენადაც ინტერნეტ სივრცე და სხვადასხვა სოციალური ქსელი სასარგებლო და საკმაოდ მნიშვნელოვანია, დიდი საფრთხის და აგრესიის მატარებელიცაა, რა თქმა უნდა, ბევრ ადამიანზე. ცუდ გავლენასაც ახდენს ორგანიზაცია Save the Children-მა, რომელიც თავდაუზოგავად იცავს ბავშვების უფლებებს და ზრუნავს მათზე, ინტერნეტ სივრცის უარყოფით გავლენაზე სააგენტო დიდი ბისთან ერთად საკმაოდ მძიმე პრინტ კამპანია შექმნა. ყველაფრის მთავარი გზავნილი კი ის არის, რომ საზოგადოებამ თავი უნდა შეიკავოს იმ აგრესიისა და ძალადობის ინტერნეტ სივრცით გაზიარებისგან, რაც სამწუხაროდ დღევანდელ რეალობაში საკმაოდ ხშირად ხდება. შედეგად კი ყველაზე მეტად უდანაშაულო ბავშვები ზარალდებიან. და ბოლოს რჩევა ჯანსაღი ცხოვრების წესისთვის ქალების ნარატივის არეალში ჰარვარდის უნივერსიტეტის მკვლევარებმა ჩაატარეს კომპლექსური დაკვირვებები და დაადგინეს, რომ ავოკადოს შესაძლოა ისეთივე ეფექტი ჰქონდეს, როგორც ამა თუ იმ კოსმეტიკურ პროცედურას. საქმე ისაა, რომ როდესაც ხილი რაციონის უცვლელ ნაწილად იქცევა, ის კანის მდგომარეობას აუმჯობესებს და მის მიმზიდველობასაც ზრდის. შეგახსენებთ, რომ როგორც აქამდე ჩატარებულმა არაერთმა კვლევამ აჩვენა, კანი ქალის მიმზიდველობის ერთ-ერთ მთავარ ფაქტორად აღიქმება, ავოკადოს საშუალებით კი სასურველი ეფექტის მიღწევა ბევრად უფრო მარტივია. და განვაგრძობთ მეტად საინტერესო თემაზე საუბარს, ინსპირაცია ლამაზ გარემოში, მსოფლიოს ყველაზე ლამაზ და თანამედროვე ბიბლიოთეკების 2017 წლის ჩამონათვალს 4 შაბათის გადაცემაში განვიხილავთ დაპირებისამებრ და დაწვრილებითი ინფორმაციით ჩვენი რეპორტიორი მარიამ ადამია შემოგვიერთება. მარიამ, მოგესალმებით. გვანცა გამარჯობა. რა თქმა უნდა, პირველ რიგში ბიბლიოთეკას განსაკუთრებულს მართალია წიგნები ხდის, როგორც აღნიშნეთ, თუმცა ბევრი მათგანი თავად ხელოვნების ნიმუშია და ითვლება ქალაქის ან უნივერსიტეტის ღირსშესანიშნაობად. სწორედ საუკეთესო ბიბლიოთეკების წარმოსაჩენად ატარებს ამერიკის არქიტექტურის ინსტიტუტი და ამერიკის ბიბლიოთეკების ასოციაცია ყოველწლიურ კონკურსს სახელწოდებით Library Building Awards და ერთობლივად ადგენს საუკეთესო პროექტების სიას. 2017 წლის მონაცემებით კი 8 ბიბლიოთეკა დასახელდა, რომლებიც ნამდვილად იწვევენ ადამიანში აღფრთოვანებას. შენობა შეიძლება განთავსებული იყოს მსოფლიოს ნებისმიერ კუთხეში, თუმცა იმისათვის, რომ შენობები კონკურსში ჩაერთონ, აუცილებელია ამერიკული ლიცენზია ჰქონდეთ მიღებული. მარიამ, სწორედ ამერიკული ლიცენზიის აუცილებლობის გამო გამარჯვებულთა უმრავლესობა ალბათ ამერიკული შენობაა. გვანცა სწორედ აღნიშნა, გეთანხმები, უმრავლესობა ამერიკის შეერთებულ შტატებში მდებარეობს, მათ შორის პირველი გამარჯვებული ბოსტონის საჯარო ბიბლიოთეკა, რომელიც პირველი საზოგადოებრივი მუნიციპალური ბიბლიოთეკა ამერიკის შეერთებულ შტატებში. ეს ასევე პირველი ბიბლიოთეკა არის, საჯარო ბიბლიოთეკა არის, რომელიც მკითხველებს წიგნებისა და სხვა მასალების დროებით გატანის უფლებას აძლევდა. მოცულობით 14.9 მილიონი წიგნითა და პერიოდული გამოცემებით ბოსტონის საჯარო ბიბლიოთეკა სიდიდით მესამეა შტატებში. მეორე ოჰაიოს შტატში მდებარე კოლუმბუსის მეტროპოლიტენია, რომელიც არა მარტო ცოდნის სახლად, არამედ საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილადაც იქცა. დროთა განმავლობაში, რა თქმა უნდა, აქ ტერიტორია ზონებად არის დაყოფილი, მაგალითად შეხვდებით ბავშვებისათვისა და მოზრდილებისთვის განკუთვნილ სექციას, ხელმისაწვდომია ონლაინ ბიბლიოთეკაც და რა თქმა უნდა, შექმნილია ოთახები მათთვის, ვისაც განმარტოვებას სურთ.
და ახლა უკვე ევროპულ ნუსხაზეც ვისაუბროთ, რამდენად ვრცელია ეს ნუსხა მარია? რა თქმა უნდა, ერთ-ერთ საუკეთესოდ არის გვანც აღიარებული ლატვიის ეროვნული ბიბლიოთეკა, რომლის ფართობით 182,000 მეტრი კვადრატია და რომელიც შექმნილია იმისათვის, რომ შეინახოს, გაუფრთხილდეს და გახადოს საზოგადოებისათვის ხელმისაწვდომი საკუთარი ქვეყნის კულტურული მემკვიდრეობა. ლატვიას კი ისევ ამერიკა მოხვება. ნიუ-იორკის საჯარო ბიბლიოთეკა თავის დროზე საზოგადოებრივი ცხოვრების გაუმჯობესების მიზნით შექმნილ დღეს კი კულტურულ ძეგლად არის აღიარებული. ასევე გამარჯვებულია ვირჯინიის შტატში მდებარე ბიბლიოთეკა, რომელიც წლების წინ საცხოვრებელი სახლი იყო, თუმცა პროექტის ავტორმა შეძენისა და გაფართოების შემდეგ შენობა ერთ-ერთ საუკეთესო ბიბლიოთეკად აქცია. და ბოლოს მინდა დავამატო, რომ საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის პირველ კორპუსის ისტორიულ შენობაში ივნისში საქართველოში პირველი და კავკასიაში ყველაზე დიდი წიგნის მუზეუმი გაიხსნება. დამთვალიერებლები უფასოდ შეძლებენ ეროვნული ბიბლიოთეკის წიგნის მუზეუმში მოხვედრას და იქ გამოფენილი ექსპონატების დათვალიერებას. უღრმესი მადლობა მარიამ ადამიანს, დრო უკვე ტრადიციულად წარმატებული მაგალითებით განვაგრძოთ გადაცემა, სტუმრების ბლოკით რამდენიმე წამში ვრუნდებით. ფედერიკა მოგერინი 44 წლის იტალიელი პოლიტიკოსი ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელია საგარეო საქმეთა და უსაფრთხოების პოლიტიკის სფეროში. მოგერინის პოლიტიკური კარიერა 1996 წელს დაიწყო, როდესაც ახალგაზრდულ მემარცხენე ორგანიზაციას სინისტრა ჯოვანილეს შეუერთდა. 2001 წელს მემარცხენე დემოკრატების ნაციონალურ საბჭოში შევიდა. მოგვიანებით კი მათ პოლიტიკურ კომიტეტშიც გაწევრიანდა. 2003 წელს მან შინაგანი კავშირების განყოფილებაში დაიწყო მუშაობა, სადაც კოორდინატორი გახდა და ერაყისა და ავღანეთის პრობლემებზე მუშაობდა. 2014 წლის 10 თებერვალს მოგერინი ნატოს საპარლამენტო ასამბლეის დელეგაციის შემადგენლობაში კიევში ჩავიდა, რათა პრეზიდენტ იანუკოვიჩსა და ოპოზიციას შორის არსებული ღია კონფლიქტი დაერეგულირებინა. მოგერინი აქტიურად მუშაობდა ყირიმის კონფლიქტთან დაკავშირებით და რუსეთსა და უკრაინას შორის აქტიურ მოლაპარაკებებს აწარმოებდა. მან შექმნა რამდენიმე გეგმა კრიზისიდან თავის დასაღწევად. მოგერინი აქტიურად მუშაობს ახლო აღმოსავლეთში არსებულ პრობლემებზე. 2014 წლის თებერვალს ფედერიკა რენცის მთავრობის საგარეო საქმეთა მინისტრად დაინიშნა. ამავე წლის 31 ოქტომბერს ევროკავშირში მაღალი პოსტის დაკავების გამო რენცის ახალი საგარეო საქმეთა მინისტრი პაოლო ჯენტილონი გახდა. ფედერიკა მოგერინის ჰყავს მეუღლე და 2 შვილი. დაამთავრა თბილისის სახელმწიფო სამხატვრო აკადემია, არქიტექტურის ფაკულტეტი, ფერწერაში განაგრძო მოღვაწეობა და იყო როგორც ჯგუფური, ასევე პერსონალური გამოფენებით დღეს შემოქმედებას მადრიდში განაგრძობს და სწორედ იქიდან ერთვება ქალების ნარატივის არეალში. მხატვარი, არაჩვეულებრივი ნამუშევრების ავტორი ლიკა შხვაცაბაია ნარატივით დღევანდელ გადაცემაში. მოგესალმებით ლიკა, უღრმესი მადლობა პირველ რიგში გადაცემაში მონაწილეობისთვის და საინტერესოა პირველივე კითხვით გადმოვალ, დავიწყოთ თავიდან. როდის დაიბადა ლიკასთვის მხატვრობის ინსპირაცია და რომელი იყო პირველი ნახატი თუ გახსენდებათ? ძალიან მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მოწვევისთვის. პირველი ნახატი ჩემი ნამდვილად არ მახსოვს, მაგრამ ბავშვობიდან სულ ვიზრდებოდი ამ სფეროში და თავიდანვე ვიცოდი, რომ მინდოდა მხატვრობას გავყოლოდი. როგორ აღმოჩნდით მადრიდში, ლიკა? საინტერესოა, იმიტომ რომ ინსტიტუტი დაამთავრეთ საქართველოში. განაგრძეთ მოღვაწეობა საქართველოში, თუმცა ახლა აქტიურად მოღვაწეობთ მადრიდში, რაც ძალიან გვახარებს, იმიტომ რომ თქვენს არაჩვეულებრივ ნამუშევრებს მაინც ვაკვირდებით და ვართ მოვლენების ცენტრში აქტიურად, თუმცა ის ნაბიჯები, რომლითაც მადრიდში აღმოჩნდით, ჩვენთვის ცნობილი ჯერჯერობით არ არის. დიახ. იცით, ეს რაღაცნაირი გამართლებაც იყო ჩემ შემთხვევაში და ანუ თავიდან ერთ-ერთ გალერეას დავუკავშირდი აკაურს. მეგობარმა გამაცნო გალერისტი, რომელმაც შემომთავაზა გამოფენაში მონაწილეობის მიღება. და აღმოჩნდა ისე, რომ ჩემი 4 ნახატი გაიყიდა პირველივე ჯერზე და ძალიან მოულოდნელი იყო და შემდეგ შემომთავაზეს ხელშეკრულება. დამიდეს და ესე გადავწყვიტე მომესინჯა და წამოვედი მადრიდში სამუშაოდ. და რამდენი წელია უკვე მადრიდში გრძელდება სამუშაო პროცესი? 3 წელია. წარმატებებს გისურვებთ, ცხადია. რამდენად ადევნებ თვალს ან ხართ საქმის კურსში საქართველოში მიმდინარეობებზე, მხატვრობაში, ლიკა? იცით რა, ესე ვერ გეტყვით, ანუ მიმდინარეობებზე თქვენ რას გულისხმობთ? ზოგადად საქმის კურსში ვარ, რა თქმა უნდა, გამოფენები რო ტარდება და ძალიან მიხარია და არის ტრადიციული ქართული სამხატვრო სკოლა, ლიკა, გამორჩეული და რით არის ის გამორჩეული მსოფლიოში? ამაზე მინდა სწორედ ხაზი გაუსვათ. ქართული სამხატვრო სკოლა, ლიკა.
საქართველოში სამხატვრო სკოლა რით არის გამორჩეული მსოფლიო მასშტაბით? თქვენ ადევნებთ თვალყურს და გაქვთ უამრავი გამოცდილება ამ მიმართულებით. სხვადასხვა ქვეყნებთან შედარება რომ მოვაკეთოთ. იცით რა, მე მიმაჩნია რომ ჩვენი სამხატვრო სკოლა და ზოგადად ქართული კულტურა ძალიან მაღალ დონეზეა. და რომ შევადარო აქაურ მხატვრობას, თანამედროვე მხატვრობას და ზოგადად ხელოვნებას, მაგალითად ესპანეთში, ჩვენ ნამდვილად შეგვიძლია რომ ვიამაყოთ. ანუ მთლიანობაში ვიძახი, ძალიან მაღალ დონეზე გვაქვს მხატვრობაც და ზოგადად ხელოვნება. რამდენად სწორია თეზა, ლიკა, საინტერესოა, რომ მხატვრები შეძლებული ხალხია უცხოეთში, ანუ დიდარ ქვეყნებში გულისხმობ ცხადია, მაღალი შემოსავლებით. არა, ეს არ არის ასე, ნამდვილად ყოველ შემთხვევაში აქ მადრიდში არ არის ასე, ანუ ძალიან დიდი შრომაა ეს ყველაფერი. და იღბალიც არის ნამდვილად, იმიტომ რომ არიან მაგალითად ბევრი გამოფენები ტარდება და ნუ ეხლა მე ჩემი გემოვნებიდან გამომდინარე ვიძახი და ჩემი შეხედულებიდან რომ ხშირად ძალიან არ მომწონს დავუშვათ კონკრეტული რაღაც ნამუშევარი, მაგრამ ნუ შეიძლება 15000 ევროთ გაიყიდოს ჩვეულებრივად და არის ძალიან კარგი მხატვრები, ასაკოვანიც, ახალგაზრდებიც და ნუ ვერ ახერხებენ რეალიზაციას, ანუ თავის ნამუშევრების. ეს არის რაღაცნაირი თან აზარტი და თან გამართლება. ანუ ნამდვილად, იმიტომ რომ ძალიან პრინციპში ძალიან დიდი მოთხოვნაა მხატვრობაზე, იმიტომ რომ უამრავი გალერეებია და ყოველდღიურად სულ გამოფენები იხსნება. ამ მომენტში მე მაქვს 3 გამოფენა ახლა. პირველი ნის გაიხსნა მადრიდის ცენტრში, სერანოს ქუჩაზე ძალიან საინტერესო გამოფენა და ერთი თვე იქნება. და ასევე 9-ში იხსნება ბარსელონაში კოლექტური გამოფენა და 10-ში იტალიაში, ტოსკანაში. ანუ და რისი თქმა მინდა რომ ძალიან დატვირთული ვარ, რა თქმა უნდა. სულ შემოთავაზებები მაქვს ძალიან ბევრი და ანუ ხშირად ვერ ვახერხებ რომ ყველაში ძალიან მინდა ხოლმე რომ მივიღო მონაწილეობა, მაგრამ ნუ არ გამომდის ფიზიკურად. იღბალი რამდენად დიდ როლს თამაშობს თქვენს შემოქმედებაში? ბატონო, ლიკა, იღბალი ახსენეთ თქვენ სწორედ ახლა საუბრის ეს. თქვენს ცხოვრებაში რამდენად დიდ როლს თამაშობს იღბალი? იცით რა, ესე ვერ გეტყვით, მაგრამ რაღაცნაირად მიმაჩნია რომ კი და საკუთარი თავის რწმენა, ღმერთის რწმენა, იმიტომ რომ რაღაცა ძალიან მოულოდნელად მოხდა ჩემთვის. აი თავიდან პროფესიულად ესეთი ნუ არ მერიდება რო თქვა და მიღწევა, იმიტომ რომ ძალიან დიდი გამოხმაურება ქონდა ჩემ გამოფენებს და ნუ ძალიან სასიხარულოა და რაც თავარია ჩემთვის ძალიან საამაყოა რომ მე საქართველოს სახელით მოღვაწეობ და ყოველთვის ეს რაღაცნაირი სიურპრიზია ხოლმე მაყურებელს. ეს ჩვენც ძალიან გვეამაყება, ლიკა, უღმესი მადლობა იმ არაჩვეულებრივი ნამუშევრებისთვის, რომელსაც ყოველთვის კიდევ ერთხელ აღნიშნავ. ვადევნებ თვალს, მახსოვს საქმიან დილოში ვსაუბრობდით რამდენიმე წლის წინ, ლიკა, დაანონსეთ პერსონალური გამოფენა საქართველოში 2016-ში ან 2017-ში. ამ მიმართულებით რა სიახლეები გვაქვს? როდის უნდა გელოდოთ სამშობლოში? მე ვფიქრობ 2018 წელს ნამდვილად ძალიან დიდი სურვილი მაქვს და ვეცდები რომ თბილისში მქონდეს გამოფენა. ჩვენც ველოდებით ამას. აუცილებლად უნდა აღნიშნო საქართველოს საელჩოს მხარდაჭერა, ანუ ყველანაირად გვერდში მიდგას ესპანეთის საქართველოს საელჩო და მინდა მადლობა გადაუხადო. რამდენად ბევრ ქვეყანაში ინახება თქვენი ნამუშევრები? პირად კოლექციაში, ლიკა, მე გავეცანი რაღაც მიმართულებებს სხვადასხვა ქვეყანაში და საკმაოდ ბევრ ქვეყანაში აღმოვაჩინეთ თქვენი პირადი კოლექციები. რამდენად აქტიურობენ უცხო ქვეყნებიდან, არა მხოლოდ მადრიდში? დიახ, საკმაოდ. ეხლა წინა თვეში 2 ჩემი დიდი ნამუშევარი გაიგზავნა ამერიკაში. ერთი პენსილვანიაში, ერთი ოკლაჰომაში. და იტალიაში ასევე. ეხლა ჩემი აი მიმდინარე გამოფენიდან რაც არის მადრიდში, ივლისის ბოლოს აქედან რამდენიმე ნამუშევარი გაიგზავნება სან სებასტიანის საერთაშორისო გამოფენაზე.
სადაც ისევ მე საქართველოს წარმოადგენ და ეს ძალიან მიხარია. გაქვთ თუ არა ლიკა ისეთი ნამუშევარი, რომელიც არასდროს აღმოჩნდება სხვასთან? გამორჩეული ნახატი, რომელსაც ვერ თმობთ? კი, მაქვს, რა თქმა უნდა. უფრო ძველი, აი ერთ-ერთი 1998 წელს შექმნილი, სხვათა შორის ნიუ-იორკში და ძალიან მიყვარს ეს ნახატი და და კიდევ უამრავ ნამუშევარს შექმნით, რომელსაც ვერ დათმობთ, ამაში დარწმუნებული ვარ. რას უკავშირდება უკვე უახლოესი სამომავლო გეგმები? ახსენეთ, გამოფენები უკვე მიმდინარე, სამომავლო მნიშვნელოვანი პროექტები, რომელიც შეგვიძლია უკვე დავაანონსოთ. დიახ, ანუ აი ეს არის ივლისში სან-სებასტიანის დიდი საერთაშორისო გამოფენა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის და შემდეგ სექტემბრის ბოლოს დაგეგმილი მაქვს ლისაბონში პერსონალური გამოფენა. და ანუ სადაც ასევე მონაწილეობას მიიღებს ცნობილი პიანისტი და ძალიან საინტერესო იქნება წესით. ვინ იქნება ეს პიანისტი? ლიკა, დავაანონსოთ პიანისტიც. ეს არის ლეო ლიმა, ეგეთი მოღვაწე პიანისტი, საკმაოდ ცნობილი და არაჩვეულებრივი პიროვნება. შემოქმედების სინთეზი იქნება. ძალიან დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენ დავიდოებთ პირობას, რომ კვლავ შევხვდებით ერთმანეთს და როდესაც უკვე საქართველოში ჩამობრძანდებით სტუდიაში გვესტუმრებით, თქვენივე სასიამოვნო, მეტად საინტერესო ნამუშევრებით, რომლის ხილვის საშუალება უკვე მოგვეცემა ფიზიკურად შეხებაც. ლიკა შხვაცაბაია მხატვარი გვერდებოდა მადრიდიდან. უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ მას გადაცემაში ინტეგრირებისთვის და მონაწილეობისთვის. ჩვენ მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად ბრუნდებით და გვალოდეთ. დაამთავრა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ჟურნალისტიკის განხრით, მოგვიანებით ჯიპაში მედია მენეჯმენტის სკოლის მიმართულება შეისწავლა სიღრმისეულად, იყო ჩართული კვლევით პროექტებში და ასწავლიდა ჟურნალისტიკას ამავდროულად. სხვადასხვა დროს მუშაობდა ჟურნალისტად, რედაქტორად და ახალი ამბების პროდიუსერად, იყო ამერიკის საერთაშორისო განვითარების სააგენტოს მხარდაჭერით. ერთ-ერთი ყველაზე დიდი მედია პროგრამაც საქართველოში ჯიმედია და ბევრი მნიშვნელოვანი აქტიური ქალის ცხოვრებაში. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მედია პროგრამების ხელმძღვანელი ნინო რობაქიძე გემოვნებიანი ნარატივით გვერდდება. მოგესალმებით ნინო, დიდი მადლობა პირველ რიგში მოგბრძანებისთვის. ძალიან მახარებს თქვენი ჩემ სტუდიაში ყოფნის საკითხი. არაჩვეულებრივად გამოიყურებით როგორც ყოველთვის. პირიქით მადლობა მოწვევისთვის და ძალიან საინტერესო გადაცემისთვის. სუღა გამოცდილების ფონზე. ნამდვილად სუღა გამოცდილების ფონზე. პირველი კითხვა, სად არის ქართული მედია დღეს და რა სჭირდება მეტი განვითარებისთვის? ძალიან დიდი წვლილი მიგიწვით ამ საკითხებზე მუშაობის. წვლილის რა გითხრათ, მაგრამ ქართული მედია ნამდვილად არის ის, რაც მე მადარდებს, რაც მე მაინტერესებს და რომლის განვითარებასაც აი უკვე 10 წელზე მეტია ვუყურებ და სამწუხაროდ არ არის იქ, სადაც გვინდა მედიის გულშემატკივრებს რომ იყოს. დღეს ისევ არის ქართული მედია უკიდურესად პოლარიზებული. რა თქმა უნდა, არის მრავალფეროვანი და ეს გამოგვარჩევს მთელ რეგიონში სხვა ქვეყნებისგან და სწორედ ამიტომ გვაქვს ისეთი დიდი მოლოდინები და დიდი იმედები ქართული მედიისგან, როგორიც განვითარებულ, ხანგრძლივი დემოკრატიული ისტორიის მქონე ქვეყნებს აქვთ. ამიტომ ჩვენ, როდესაც ვაფასებთ ქართულ მედია გარემოს და საქართველოში მედიის მდგომარეობას, არასდროს არ ვიღებთ ორიენტირად ან პოსტსაბჭოთა სივრცეს, ან ვთქვათ რეგიონის სხვა ქვეყნებს, არამედ ჩვენ ვცდილობთ, რომ შევედაროთ განვითარებულ ქვეყნებს დასავლური დემოკრატიული ღირებულებების ერთგულ ქვეყნებს და სწორედ ამ გადმოსახედიდან ვზომავთ ჩვენს პროგრესს. სად არის ყველაზე სუსტი წერტილი ქართულ მედიაში? ალბათ ისევ არის პრობლემა ორი. ერთი, რომ ქართული მედია სამწუხაროდ ვერ გათავისუფლდა ბოლომდე პოლიტიკური გავლენებისგან დღემდე და ხშირად ეს გამოიხატება სწორედ ამ პოლარიზებულ გარემოში და მეორე ამის ერთ-ერთი ობიექტური მიზეზიც ალბათ არის და თან პარალელური პრობლემა არის ის, რომ მედია ვერ ჩამოყალიბდა დამოუკიდებელ თვითმყოფად ბიზნეს სფეროთ, ესე ვთქვათ. მედია საშუალებების უმრავლესობა ფინანსურად არ არის წელში გამართული და ეს სწორედ არის ესეთი ერთგვარი შეგვიძლია ვთქვათ, რომ საქართველოში მედია ბიზნესი არ არის. ფაქტობრივად
უმეტეს შემთხვევებში მედია საშუალებების ეს ესეა, მედია საშუალებებს, რომლებიც ცდილობენ იყვნენ სრულიად დამოუკიდებელი პოლიტიკური და სხვა ტიპის ბიზნეს გავლენებისგან, უწევთ მოიპოვონ მხარდაჭერა დონორი ორგანიზაციებისგან, საერთაშორისო ორგანიზაციებისგან და ძალიან უჭირთ ფინანსური დამოუკიდებლობის მიღწევა. თუმცა არის მედია კომპანიები, რომლებიც საკუთარ თავს ინახავენ, რა თქმა უნდა და ამ მიმართულებით. რა თქმა უნდა და ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ ეს იქნება ასეთი მდგრადი, არ იქნება პროცესების უკანსვლა და უფრო და უფრო მეტი მედია საშუალება შეძლებს, რომ იყოს ფინანსურად გამართული, რაც შემდეგ უკვე მათი პოლიტიკური დამოუკიდებლობის. არ შემიძლია აქ გკითხოთ, რამდენად მოგწონთ გადაცემა ქალების ნარატივი, ნინო? აი, დასაწყისშიც თქვი მადლობა საინტერესო გადაცემისთვის თქო, მომწონს ნამდვილად. მე მგონია, რომ ზოგადად ქალების ხმა ყველა სფეროში უფრო მეტად უნდა ისმოდეს, ვიდრე ისმის. ორი მიზეზის გამო, ერთი იმიტომ, რომ სათქმელი ნამდვილად ბევრი აქვს დღეს საქართველოში ქალებს და მეორე იმიტომ, რომ წლების მანძილზე კულტურული კონტექსტი არ იყო ხელშემწყობი ქალების განვითარებისთვის და დიდი იმედი მაქვს, რომ ეს სურათი შეიცვლება. და იცვლება კიდეც ამისთვის ნაბიჯებს ეტაპობრივად, კი. გლობალურ ნაბიჯებს. კარგით, რა არის გამჭვირვალობა საქართველოს და რა სტანდარტს ამკვიდრებს წლებია ეს ორგანიზაცია საქართველოში? ჩვენი ორგანიზაცია, როგორც ისიც არის მსოფლიოს საერთაშორისო გამჭვირვალობის მოძრაობის ერთ-ერთი ნაწილი და ვიტყოდი ერთ-ერთი ძალიან აქტიური ნაწილი. ჩვენი კოლეგებიც თანხმდებიან ამაზე, არ არის მარტო ჩვენი ესეთი თვითკმაყოფილი შეფასება. ჩვენ ძალიან ვცდილობთ, რომ ყველაზე მთავარი პრობლემა, რაც ჩვენი ორგანიზაციის ფოკუსში ხვდება, ეს არის კორუფცია და კორუფციის რისკები. გავზარდოთ ცნობადობა ამ თემასთან დაკავშირებით. უფრო მეტმა ადამიანმა გაიგოს რას ნიშნავს კორუფცია და როგორი შეიძლება იყოს კორუფცია თავის სხვადასხვა გამოვლინებაში. არის თუ არა კორუფციის წინააღმდეგ ფაქტების გამოვლინება, სწორედ თავარი გამოწვევა თქვენი ორგანიზაციისთვის? კი, ერთ-ერთი ჩვენი საქმიანობის ნაწილი, რა თქმა უნდა, არის ის, რომ ასეთი ტიპის პრობლემები აღმოვაჩინოთ, შემდეგ შევისწავლოთ მათი მიზეზები და ის პირობები, რაც ხელს უწყობს კორუფციის განვითარებას, შევიმუშაოთ ის რეკომენდაციები, რომელიც დაეხმარება ინსტიტუტებს კორუფციის აღმოფხვრაში და ზოგადად ქვეყანას კორუფციული პრაქტიკისგან გათავისუფლებაში. ეხლა უნდა ვთქვათ, რომ საქართველოს ძალიან დიდი ნაბიჯები გადადგა კორუფციასთან ბრძოლის წინააღმდეგ ბოლო 10-15 წლის მანძილზე. ეს მსოფლიოს ყველა ფორუმზე, ესე ვთქვათ, აღიარებული შედეგია და ჩვენ ამას ძალიან უნდა გაუფრთხილდეთ, თუმცა მეორე მხრივ ჩვენ ჯერ კიდევ ვებრძვით ელიტურ მაღალი დონის კორუფციას, ესე ვთქვათ და ძალიან ბევრი გვაქვს ამ მიმართულებით გასაკეთებელი. როგორ აფასებთ კორუფციის დონეს? დღეს თქვენს რამდენიმე პუბლიკაციას გავეცანი გადაცემამდე, ადრე დამკვიდრებული იყო, როგორც თავად ახსენეთ, მყარად ასეთი ტერმინი, ელიტარული ან ელიტური კორუფცია. დღეს რასთან გვაქვს საქმე? დღესაც ერთ-ერთი უმთავრეს პრობლემად ალბათ რჩება ისევ მაღალი დონის, ანუ ელიტური კორუფციის შემთხვევები და არ არსებობა დამოუკიდებელი ანტიკორუფციული მექანიზმის ქვეყანაში, რომელიც თქვათ შესაბამის და ადეკვატურ პასუხს გაცემდა ასეთი საკითხების არსებობის შემთხვევაში. ჩვენი რეკომენდაცია ერთ-ერთი მთავარი, რასაც ჩვენი ორგანიზაცია დიდი ხანია ლობირებს, არის სწორედ ესეთი დამოუკიდებელი ანტიკორუფციული ორგანოს შექმნა. არსებობს ამაზე საერთაშორისო პრაქტიკა, საუკეთესო кейსები, ესე ვთქვათ, შემთხვევები, ჩვენ შესწავლილი გვაქვს მათი უმრავლესობა და დიდი იმედი მაქვს, რომ ამ მიმართულებით მოძრაობა არ შეჩერდება. კიდევ უამრავი ნაბიჯი გადაექმნება დარწმუნებული. უფრო კარგ ტემპს აიღებს. არის თუ არა დღეს კორუფცია სისტემური პრობლემაა თქვენი გადმოსახედიდან და რეცეპტია ძალიან საინტერესო პრობლემის მოგვარებისა. ხო, რეცეპტებს რაც შეეხება, როგორც გითხარით, ერთ-ერთი მთავარი ვთქვათ რეკომენდაცია აქ არის დამოუკიდებელი ანტიკორუფციული ორგანოს შექმნა. მეორე მხრივ აუცილებელი არის, რომ ამ თემაზე ვილაპარაკოთ მაშინაც კი თუ ეს პრობლემა ძალიან დიდი არ გვეჩვენება და შეიძლება უკეთესი სიტუაცია გვაქვს, ვიდრე გვქონდა რამდენიმე წლის წინ. ეს არ ნიშნავს, რომ შეუქცევადია მდგომარეობა. რაც შეეხება სისტემურ კორუფციას, თუ გავიხსენებთ ახლა ისეთ გახმაურებულ кейსებს, რომელზეც ჩვენმა ორგანიზაციამაც იმუშავა, მაგალითად კულტურის სამინისტროს შემთხვევა და ასე შემდეგ, შეგვიძლია ვთქვათ, რომ დიახ, სისტემური მიდგომაა საჭირო ასეთი ტიპის კორუფციული შემთხვევების აღმოსაყრელად. და არსებობს თუ არა საქართველოში ამ მხრივ გამორჩეული ინსტიტუციები?
ჩვენ თვლით, რომ უფრო მეტი არის გასაკეთებელი. თუმცა არსებობს ინსტიტუტი, რომელიც მუშაობს უშუალოდ ანტიკორუფციულ საქმიანობას ეწევა, მაგრამ თვლით, რომ მას არ აქვს საკმარისი დამოუკიდებლობა პოლიტიკური გავლენისგან და ისეთ кейსებში, ისეთ შემთხვევებში, როდესაც ვთქვათ, მაღალი დონის, რეალურად მაღალი დონის პოლიტიკურ გავლენიან პირებს ეხება კორუფციის საკითხები, იქ ეს ინსტიტუტი არ არის ეფექტური. ძალიან სიღრმისეულად საუბრობთ ნებისმიერ საკითხზე, გამოცდილებაც გაქვთ, როგორც თავიდან აღნიშნე, მსუყე და ძალიან საინტერესოა რა არის თქვენთვის. თიაი საქართველოს ცხოვრების წესია, უკეთესი ზრუნვის საშუალება თუ სამსახური? ყველაფერი ერთად ალბათ. მე უნდა ვთქვა, რომ ძალიან გამიმართლა, მართლა საქართველოში არ არის ადვილი, მოხვდე ისეთ გუნდში, სადაც არა მხოლოდ საქმეს აკეთებ და მუშაობ და ვთქვათ, ხელფასი გაქვს და ეს შენი რაღაც არსებობის წყაროა და საშუალება. არამედ ხარ იმ ადამიანებთან ერთად, რომლების ხედვებსაც იზიარებ, რომელთა მიზნებსაც იზიარებ, რომლებთან ერთადაც თვლი, რომ აკეთებ სასარგებლო საქმეს შენი ქვეყნისთვის, თუ შენი ოჯახისთვის კონკრეტულად და შენი შვილისთვის, შენი მომავლისთვის, ყველაფრისთვის ერთად და ზოგადად საზოგადოებისთვის. გამიმართლა, რომ თიაის გუნდთან ერთად ამის საშუალება ნამდვილად მეძლევა. გამიმართლა ასევე იმაში, რომ აქამდე, სადაც მიმუშავია, თითქმის ყველა სამსახურში გავიცანი ადამიანები, რომლებიც მიბრუნებდნენ რწმენას ჩვენი ქვეყნის უკეთესი მომავლის. ყველაზე რთულ პერიოდებშიც კი. და ეს ადამიანები დღეს ძალიან აქტიურები არიან, ძალიან ბევრს შრომობენ, ძალიან ხშირად იკვეთება ჩვენი გზები, მიუხედავად იმისა, რომ ახლა ვთქვათ, სხვადასხვა ადგილას მუშაობთ და იმედი მაქვს, რომ მაყოფილი ხართ თქვენი გამოცდილებით, რომელიც კიდევ უფრო მეტად აქტიურად გაგრძელდება მაგაში. კი, ნამდვილად მე მართლა ვთვლი, რომ ერთ-ერთი რაშიც ძალიან გამიმართლა ცხოვრებაში იყო ის ადგილები, სადაც მე მიწევდა მუშაობა. კი ბატონო, ვისაუბროთ თქვენზე, განვაგრძოთ, ძალიან სასიამოვნოდ საუბრობთ ნებისმიერ საკითხზე, მათ შორის დარწმუნებული ვარ, ეს დიალოგიც შედგება აქტიურად. თქვენი საქმიანი გეგმები სრულად უკავშირდება გამჭვირვალობას თუ გაქვთ გეგმები, რომელიც განხილვადია ქალების ნარატივის არეალში და ანონსების სახით? იცით, ყოველთვის ზოგადად საერთაშორისო გამჭვირვალობაშიც მუშაობაც რაღაც თვალსაზრისით აქტიურ მოქალაქეობას გულისხმობს. და აქტიური მოქალაქეობა თავისთავად ვერ შემოიფარგლება ერთ ორგანიზაციაში მუშაობით. რა თქმა უნდა, სულ ვფიქრობ იმაზე, რომ დამატებით კიდევ რა შემიძლია, რომ გავაკეთო იმ საზოგადოებისთვის, რომელშიც მე ვცხოვრობ. ზოგჯერ გამომდის, ზოგჯერ არ გამომდის, ზოგჯერ საკუთარი თავით ძალიან უკმაყოფილო ვარ, ზოგჯერ პირიქით, ხო, მაგრამ რა თქმა უნდა, აი ესეც მე მგონი ერთი ძალიან დიდი პლუსი არის ჩემი სამსახურის, რომ ის არ გვაქცევს ჩარჩოებში, ჩვენ ყოველთვის ვფიქრობთ რაღაც ახალზე, რისი გაკეთებაც შეიძლება, რისი გაკეთებაც შეგვიძლია როგორც მოქალაქეებს. ეხლა მაგალითად აქ ვარ, მაგრამ გულით ვარ აქციაზე კანცელარიასთან, სადაც ძალიან მნიშვნელოვანი მოთხოვნით მუსტაფა ემრე ჩაბუქის არ გადაცემის, თურქეთისთვის არ გადაცემის მოთხოვნით იკრიბებიან მოქალაქეები და აპროტესტებენ მის დაკავებას. ადამიანის, რომელმაც საქართველოს კარგ ქვეყნად ჩამოყალიბებაში ძალიან დიდი წვლილი შეიტანა 15 წლიანი პედაგოგიური წარმატებული მუშაობით და იმ განათლების კერების შექმნაში, რომელიც დღეს ჩვენთვის ცნობილია, თქვა სხვადასხვა სკოლების სახელით, როგორც არის დემირელის კოლეჯი და ასე შემდეგ. ძალიან დიდი წვლილი შეიტანა. აი ყოველთვის ესე ვართ, გაორებულები ვართ, რაღაცნაირად აქ ვართ, მაგრამ სადღაც კიდევ გვინდა რომ ვიყოთ, ამიტომ არ გამოვრიცხავ რამე ახალი იდეებსაც, მაგრამ პროფესია, რომელშიც ვერ წარმოგიდგენიათ საკუთარი თავი, არის ასეთი? პროფესია, რომელშიც ვერ წარმომიდგენია საკუთარი თავი? არ ვიცი, არ ამგონია. ანუ ალბათ ფიზიკოსი ვერ გავხდები. ვერ გავხდები. იმიტომ რომ არ მგონია რომ მომეცეს იმდენ ხანს სწავლის საშუალება, რაც ვთქვათ ამ პროფესიის დაუფლებისთვის მე დამჭირდება. ანუ იმის დრო რომ მქონდეს რომ ამდენი ვისწავლო, თუმცა არ მგონია რომ არსებობდეს პროფესია, რომელსაც თუ მოვინდომებ ძალიან ვერ ვისწავლი. ცხადია, კიდევ ერთი პროფესია გაქვთ, ხართ დედა, რომელიც ყველაზე დიდ რესურსს მოითხოვს დროის დამეთანხმებით, დროის გადანაწილების კუთხით და არა მხოლოდ. როგორია ერთი სამუშაო დღე ნინო რობაქიძის ცხოვრებაში, რომელიც ასევე ოჯახს უძღვება აქტიურად? ოჯახის გაძღოლა ეს ძალიან ხმამაღალი ნათქვამია, მართლა არ დავიკვეხნი, მაგრამ სამუშაო დღე არის რთული. გაღვიძებიდან დაწყებული დასრულებული.
ბაბაც, ანუ ასევე აქტიურია. დემე არის 4 წლის, ჩემი შვილი და ჩვენ მე და ჩემი მეუღლე სულ ვცდილობთ, რომ რაღაცნაირად დავაბალანსოთ ჩვენი საქმე და სამსახური და ის ჩვენი სამოქალაქო, თქვათ, აქტივობის, პასუხისმგებლობები და რაღაცნაირად დავაბალანსოთ ჩვენ საოჯახო პასუხისმგებლობებთან და ჩვენ გვესმის, რომ ამას ძალიან დიდი დრო ჭირდება და ენერგია. ჯერჯერობით ყველაზე დამწყებები ამ პროფესიაში ვართ ორივე. თუმცა არაჩვეულებრივად არც მევც თავს და ეს გამოჩნდება ძალიან გვიან მე ესე მგონია. თუმცა ვცდილობთ ნამდვილად და პრინციპში სამოქალაქო პასუხისმგებლობა ამასაც გულისხმობს, რომ რაღაცნაირად ხელი შეუწყო შენი შვილის ასევე კარგ მოქალაქედ, კარგ ადამიანად ჩამოყალიბებას იმისთვის, რომ იმ სოციუმისთვის, რომელშიც ის იცხოვრობს, პასუხისმგებლო მისია, რაღაცა სიკეთის მოტანა შეეძლოს. ფრაზა, რომლითაც თავს რთულ ვითარებაში იმხნევებთ. აქვთ ასეთი ფრაზა? კი. აბა, რაც არ მკლავს, მაძლიერებს. რაც არ კლავს, ის გვაძლიერებს. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მოგზაურობისთვის. მე კიდევ დავიტოვებ პირობას სხვადასხვა მეტად საინტერესო თემებზე გვაქვს სასაუბრო ბევრი, სხვა გადაცემაში თუ პროექტში, რა თქმა უნდა, იღებთ მონაწილეობას. ჩვენს პროექტებს გულისხმობთ, თუმცა ჩემს გადაცემაში პირველად მოხვედით, არაჩვეულებრივი სტარტი იყო, შესაბამისად უნდა გავაგრძელოთ და გავახშიროთ სტუმრობა ჩემს სტუდიაში. დიდი მადლობა საინტერესო დიალოგისთვის, არაჩვეულებრივი აურისთვის და იმ მნიშვნელოვანი მიმართულებებისთვის, რომელსაც შევეხეთ და აქტიურად აინტერესებს საზოგადოებას. დიდი მადლობა თქვენ და თქვენს მაყურებელს. ნინო რობაქიძე სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი, ასეთი იყო 4 შაბათის ნარატივი. მეტი მოტივაციით განვაგრძობთ დღეს და პოზიტიურად ვავითარებთ მოვლენებს დღის განმავლობაში. ხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 11-ზე ტელე პირველის ეთერში უკვე 5 შაბათის ნარატივით.